პირველად ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრში თოჯინების სპექტაკლის სახელწოდებით მგელი და სამი თიკანის პრემიერა გაიმართა. სპექტაკლი ირმა ცნობილაძის სცენარის მიხედვით რეჟისორმა ლალი კუბლაშვილმა დადგა და მასში მონაწილეობა თეატრის მსახიობებთან ერთად მეორე საჯარო სკოლის მოსწავლეებმაც მიიღეს. პატარებისთვის შექმნილი საბავშვო სპექტაკლი მაყურებელთა სიმრავლით გამოირჩეოდა. დღევანდელი დღით უზომოდ კმაყოფილი ვარ, მივიღეთ ძალიან ბევრი მადლობა მშობლების, პედაგოგების, თვითონ პატარების მხრიდან და გვთავაზობენ, რომ თვეში ერთხელ ხშირად, რაც შეიძლება ხშირად და ძალიან ბევრი თბილი სიტყვა მოვისმინეთ და სცენიდან ნათქვამ სიტყვა ძალიან დიდი ზეგავლენა აქვს პატარებზე. ჩვენი დღევანდელი სპექტაკლის მთავარი სათქმელი იყო, რომ პატარებმა უნდა დაუჯერონ მშობლებს. თუ კი ჩვენ ერთი თბილი მარცვალი დღეს ჩავაგდეთ მათ ფსიქიკაში და გულში, მე ვთვლი, რომ ჩვენი საქმე ღირსეულად შევასრულეთ. ძალიან კარგი დღე იყო, ძალიან კარგი ბავშვები იყვნენ, მართლაც ძალიან კარგად გაართვეს თავი. ჭკვიანი ბავშვები არიან, რჩევებს იღებენ, კარგად გაითავისეს ის პერსონაჟი, რასაც წარმოადგენენ და მადლობა ქალბატონ ლალის, ვინც იდეა ის იყო, ქალბატონ ირმას, ვინც შექმნეს ყველაფერი, ყველა იმ ბავშვს, ვინც მონაწილეობდა, ძალიან დიდი მადლობა და მადლობა თეატრის კოლექტივს, რაც მნიშვნელოვანი იყო მათი როლი ამ საქმეში. ძალიან მომეწონა თოჯინების თეატრი. ძალიან კარგი იყო. მთელი თაჯი გამოვწონდა. კიდე მგელი და ძალიან კარგი იყო. ხშირად ვიქნება კიდე უკეთესი. ბავშვები რამდენად გაეკვირ? ლავი, ზოგი შეეშინა, ზოგი კარგად გაეკვირ. ბავშვებს ძალიან მოეწონა. დიდი მადლობა რეჟისორს, დამდგმელებს, ამ საღამოს ორგანიზატორებს. მაყოფილები არიან ძალიან. თოჯინების სპექტაკლი მგელი და სამი თიკანი უკვე მიწვეულია ბაღდათის თეატრში და ასევე იგეგმება გასტროლი ამბროლაურსა და მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფელში.